ხშირად მეკითხებიან ხოლმე, როგორ შეიძლება შევიძინოთ დაბალ ფასად ხარისხიანი დანა. პასუხი მარტივია ერთი შეხედვით, მთავარია გაერკვე გარკვეულ თემებში და შესაძლებელია, სრულიად შესაძლებელია იყიდო იაფად კარგი დანა. მაგალითად, აი ეს ჯიგარი 4 წელია მაქვს, მოვატარე ტყე, ღრე, მთა და ბარი. მქონდა შემთხვევები, როცა ალუმინის მილი გავხვიდე, მაგალითად, ამით და არც კი დაბლაგვებულა. თავის დროზე მაღაზიაში გადახდილი მაქვს 80 ლარი. ეს არის Ganzo FH13SS. Ganzo ჩინური ბრენდია, თუმცაღა საკმაოდ ისეთი ხარისხიანი და კარგი პროდუქციით გამოირჩევა. სპეციფიკაციებზე რო გადავიდეთ, პირის მასალა არის D2, ტარი დამზადებულია უჟანგავი ფოლადისგან, დაფარვა, სრული დაფარვა 100%-იანი აქვს black wash-ი, პირის სიგრძე არის 8.7 სანტიმეტრი, სრული სიგრძე არის 20 სანტიმეტრი, წონა 114 გრამი, გამხსნელი ფლიპერი, ჩამკეტი, frame lock-ი. კიდევ დანა განკუთვნილია ამბიდექსტერებისთვის, ეს იმას ნიშნავს, რომ ორივე მხრიდან შეიძლება დაიმაგროთ ჯიბეზე და ეს კლიფსი გადაადგილებელი აქვს ორივე მხრიდან. რა ვიცი, მართლა კარგი გამოსადეგი ნივთია, თან ისეთია რა, ისეთ ფასად ყიდულობ, რომ არ დაგენანება სიტყვაზე, ცოტა ისეთი მძიმე სამუშაოებისთვის რომ დაიხმარო და გამოიყენო. ეს იყო და ეს მადლობა.